ეს არის გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს გვერდიდან აღებული ოფიციალური მონაცემები ყველა ქვეყანასთან დაკავშირებით აქვს მოკლე ინფორმაცია, ვინ არის პრეზიდენტი, ვინ არის პრემიერ-მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი, მოკლე ინფორმაცია ყველა ქვეყანაზე. საქართველოსთან დაკავშირებით 2024 წლის ოქტომბრიდან, ანუ არჩევნების შემდეგ არც ერთხელ არ განახლებულა. მიუხედავად იმისა, რომ სტანდარტულად 6 თვეში ერთხელ ხდება განახლება ამ მონაცემების ნებისმიერი ქვეყნის. და საქართველოს შემთხვევაში კვლავ სალომე ზურაბიშვილი არის მითითებული პრეზიდენტად და ილია დარჩიაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრად. ვისთან აქვს გერმანიის ელჩს კომუნიკაცია, რომ დაიბარეს ის საგარეო საქმეთა სამინისტროში, ვისთან მივიდა ილია დარჩიაშვილი ნახა იქ სადმე კაბინეტებში თუ კორიდორში? ეს ხო სამარცხვინო არის, რასაც ხედავთ და რა თქმა უნდა ეს არ არის რომელიმე ვებ ადმინისტრატორის ხარვეზი და შეუძლია გერმანიის ელჩს აქვს დღეს შესაძლებლობა რომ შემისწოროს თუ ესე არ არის. რუსეთი თუ არ ავიწყდება გერმანიის ვებ ადმინისტრატორს, ქვეყანა რომელზეც გერმანიის წინა საგარეო საქმეთა მინისტრმა ანალე ბერბოკმა თქვა რომ ომში არიან რუსეთთან და თუ ომში არიან რუსეთთან მის მონაცემებს ანახლებენ ან არ ეზარებათ და არ ავიწყდებათ შარშან შემოდგომაზე. სირია ხომ არ ავიწყდებათ და განახლება ხდება. ირანი ხომ არ ავიწყდებათ, ბოდიში. ირანი ხომ არ ავიწყდებათ და ირანზეც რომ აქვს ხოლმე ძალიან ემოციური ფონი. ირანი ხომ არ ავიწყდებათ და მისი განცხადებები და ასე შემდეგ მთლიანად არა თუ რეგიონი სოფლიოში ქვეყანა არ ავიწყდება იმ ვებ ადმინისტრატორს მითიურ IT-შნიკს, რომელსაც ვინმე შეიძლება დააბრალოს ეხლა საქართველოს გამოჩ. აი ეს არის ის მდაბიო ქცევა, რომელიც სინამდვილეში აზიანებს ურთიერთობას საქართველოსა და გერმანიას შორის.